კომპანია ჯორჯიან მანგანეზის კოოპერატორული მოპოვების ფარგლებში თითოეული სამთო მინაკუთვნის კონტურზე დაყენდა საინფორმაციო ბანერები. ბანერების დანიშნულება პირველ რიგში მოსახლეობის სრული ინფორმირება და საჯაროობა, ასევე სარე კულტივაციო სამუშაოების დაწყებისა და დასრულების თარიღების ცოდნა. ამ ეტაპისთვის დამონტაჟებულია 90-მდე საინფორმაციო ბანერი, საინსტალაციო სამუშაოები გრძელდება. კომპანია ჯორჯიან მანგანეზის კოოპერატორული მოპოვების ფარგლებში თითოეული სამთო მინაკუთვნის კონტურზე დაყენდა საინფორმაციო ბანერები. ბანერების დანიშნულებაა პირველ რიგში მოსახლეობის სრული ინფორმირება და საჯაროობა, მათთვის მისოდება ინფორმაციის სამთო მინაკუთვნის ფარგლებში სამუშაოების დაწყების, დასრულების, ასევე სარეკულტივაციო სამუშაოების დაწყებისა და დასრულების თარიღების ცოდნა. ამ ეტაპისათვის დამონტაჟებულია 90-მდე საინფორმაციო ბანერი, საინსტალაციო სამუშაოები გრძელდება.